Ჩვენ შევეცდებით ამ და სხვა კითხვებზე ვასო ურუშაძისგან მივიღოთ პასუხები. ანტიკორუფციული მოძრაობის წევრია ჩვენთან ერთად სტუდიაში. Მადლობა რომ მოხვედით და ხართ ჩვენთან. Პირველ რიგში რატომ დუმს ჩვენი საავიაციო სამსახური, რას გეუბნებათ ეს დუმილი? Მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. Დუმილი რა თქმა უნდა არის გამოწვეული მძიმე ვითარებით, რომელი ვითარებაც არის შექმნილი დღეს მთლიანად სახელმწიფო სტრუქტურებში. Მე მაქვს ინფორმაცია, რომ განწყობები, მათ შორის სამოქალაქო ავიაციის სააგენტოში, სადაც ძალიან ბევრი პროფესიონალი მუშაობს და სხვადასხვა სახელმწიფო უწყებებში, არის რადიკალურად განსხვავებული იმ პოზიციისგან, რომელი პოზიციაც გუშინ ოფიციალურად გააჟღერა ეკონომიკის სამინისტრომ. Ამიტომ ფიქრობ, რომ პროცესები განვითარდება და ეს პროცესები არ იქნება სახარბიელო არც ბიძინა ივანიშვილისთვის და არც რუსეთის ტერორისტული რეჟიმისთვის. Რაც შეეხება ფრენების აღდგენის შესახებ გადაწყვეტილებას, ნებართვა საბოლოო ჯამში გაიცემა თუ არა, ტექნიკურად როგორ ხდება? Ალბათ ტექნიკურად უბრალოდ ხელმძღვანელის ხელმოწერა არის საჭირო, თუმცა ხელმძღვანელი წარმოადგენს გუნდს, რომელი გუნდიც არის სამოქალაქო ავიაციის სააგენტოში. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ხელისუფლება მაქსიმალურად ეცდება, რომ გაატაროს ის პოლიტიკა, რა პოლიტიკაც არის ბიძინა ივანიშვილის და მისი ოლიგარქიული კლანის მიერ ნაკარნახები, თუმცა რა თქმა უნდა ეს მათთვისაც არ იქნება მარტივი. ფრენების აღდგენა საკითხი, რომელიც უნდა გავმიჩნოთ ვიზების გაუქმებასთან, იმიტომ რომ ეს არის სხვადასხვა პროცესი, ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ ვიზების გაუქმების შესახებ გადაწყვეტილება შეიძლება პირდაპირ არ იყოს დაკავშირებული საქართველოს ჩართულობასთან და რაიმე სახით თანამონაწილეობასთან, თუმცა რაც შეეხება ავიაციას და პირდაპირ ფრენებს, აქ რა თქმა უნდა ჩართულობა ხელისუფლების და ნება, კეთილი ნება არის აუცილებელი. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს ფრენები უბრალოდ ვერ განხორციელდება. ხო, მაგრამ კეთილ ნებასთან ერთად არის დეტალები, რომლის გადალახვაც უბრალოდ შეუძლებელია, იმიტომ რომ როგორც სახელმწიფო დეპარტამენტმა ამერიკიდან, ვაშინგტონიდან განგვიმარტა, ეს გამოიწვევს სანქციებას. Ანუ საუბარია Airbus-სა და Boeing-ზე. Airbus-ი და Boeing-ი არა მარტო სანქციებას, არამედ თუ შემოვა რომელიმე სანქციებული ავიაკომპანია თბილისის ან ბათუმის ან ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში, რომელიც იქნება იმ სიაში, რომელი სიაც დამკვიდრებულია როგორც ევროკავშირის, შეერთებული შტატების და დიდბრიტანეთის მიერ, როგორც სანქციებული ავიაკომპანიები, სანქციებული საჰაერო ხომალდები ექვემდებარება დაპატიმრებას. ანუ საქართველოს მთავრობა და აეროპორტები ვალდებული გახდებიან ეს თვითმფრინავები დააპატიმრონ. აქედან გამომდინარე, რომ მე არ ვფიქრობ, რომ ამას აპირებს. მაშინ რა არის კიდევ სხვა გზა? არის ერთ-ერთი შესაძლებლობა რუსული ავიაკომპანიებისთვის, მაგალითისთვის ერთ-ერთი ავიაკომპანია, რომელიც ძალიან არის სანქცირებული და ასე ოპერირებას უკეთებს რუსული წარმოების ბჭყალებში, რა თქმა უნდა, მათი დიდი ნაწილი, ანუ სხვადასხვა კომპოზიტორი ნაწილების და ძრავების თავის როზე ჯერ კიდევ ევროპის ქვეყნებში არის წარმოებული. ეს არის საჰაერო ხომალდი Superjet-ი, ეგრეთ წოდებული სუხოი Superjet-ი, რომლის მიმართაც ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია. სიღრმეში რო არ ჩავიდეთ, ანუ ეს საჰაერო ხომალდი არ არის აღიარებული საერთაშორისო დონეზე, როგორც უსაფრთხო საფრენი, ანუ სატრანსპორტო საშუალება, თუმცა ის არ არის სანქცირებული, ანუ ის არ ექვემდებარება დაპატიმრებას და ასევე ავიაკომპანია აზიმუტიც მაგალითად არ არის სანქცირებული. აქედან გამომდინარე, ეს ალბათ არის მათი სტრატეგია, რომ სწორედ აი ამ ავიაკომპანიით და აი ამ საჰაერო ხომალდებით დაიწყოს ფრენები. Თუმცა ეკონომიკური თვალსაზრისით ეს მათთვის და ასევე თუ რომელიმე ქართულ ავიაკომპანიას აქვს ინტერესი პირდაპირ ფრენების განხორციელების, არ იქნება მომგებიანი. ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, ეს არის პოლიტიკური აქტი, რომ მათ საქართველოსთან ჭირდებათ პირდაპირი კომუნიკაცია. პირდაპირი კომუნიკაცია პირველ რიგში არის სატრანსპორტო კომუნიკაცია, ეს არის ავიამიმოსვლა და ეს ემსახურება პოლიტიკურ ჭრილში შესაძლოა პირდაპირ შეფერხებას საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესის და მეორეს ხრივ დემონსტრირებას, რომ მათ საქართველოში ყავთ საყრდენი ხელისუფლება და შემდგომ ეს ეკონომიკური მიმართულებით შეიძლება ჩაიშალოს, თუმცა არა მხოლოდ საავიაციო მიმართულებით, არამედ ეს შეიძლება იყოს ფულადი რესურსების სწრაფი და მოქნილი ტრანსპორტირება, რაც ერთ-ერთი სერიოზული გამოწვევაა დღეს რუსეთისთვის. ჩვენ გუშინ ქონდა კვლევა
paraleluri exporti șesahep, anu pacti ura da masșem de creați ruseți da uți asta sancțiebi, sur ragați ramu de nimet fe conda mascarcoului efecti, dar masșem de creați ruseți va da ușua egreți odebuli paraleluri exporti, an dar to neba sua companie, smisame cu nebiscamo că nebiceet, anat nebismieri producti, ucă sectembrist tueși, anu mehute tueși sancțiebi, dați esebidan, Rusetma tavis bazarze aghadgina balansi da qvela is produkti romelits manamde shedioda pirdapir Eurokavshiridan, Sheertebuli Shtatebidan, shedioda Britanetidan, dges shedis mesame kveqnebis gamoqenebit. Es mesame kveqnebi arian Somkheti, Irgizeti, Azakheti da Belorusia, romlebits arian Euraziuli Kavshiris tsevri sakhmtsipoebi, tumtsa mtavari satransporto Derepani, samtsukharot aris Sakartvelo, romelits khels utsqobs sanktsiebis gverdisavlas am შემთხვევაში და ეს პარალელური ექსპორტი მუშაობს რუსეთისთვის ძალიან წარმატებით. Თუმცა გამოწვევა არის ფინანსური რესურსის ტრანსპორტირება, ტრანზაქციები, რაც უმრავლეს შემთხვევაში დღეს მიმდინარეობს არა ელექტრონული, არამედ ეგრეთ წოდებული кеშის სახით და ავია მიმოსვლა საყოველთაო ცნობილი ამბავია, რომ არის ერთ-ერთი შესაძლებლობა ფულადი რესურსების ტრანსპორტირების. Აქედან გამომდინარე, რამოდენიმე ინტერესი შეიძლება ჰქონდეთ რუსეთში საქართველოს და პირდაპირ საავიაციო კომუნიკაციის დამყარების, თუმცა ეს არც ერთ შემთხვევაში არ შედის საქართველოს ინტერესებში. Ანუ საქართველოს ხელისუფლება დღეს უნდა გამოხატავდეს საქართველოს მოქალაქეების პოზიციას, საქართველოს სახელმწიფოებრივ პოზიციას, რომელიც არავითარ შემთხვევაში არ ემთხვევა რუსეთის და პუტინის პოზიციას. Ჩვენ ფრენებთან დაკავშირებითაც რა ისტორიას გვაკავშირებს რუსეთთან 93 წელს გაფორმებული ხელშეკრულებით დღემდე ჩვენ გვაქვს შეთანხმება რუსეთის ფედერაციასთან, რომ გვექნება პარიტეტული ფრენები და პარიტეტული ფრენები გულისხმობს რამდენი რეისიც ექნება რუსულ ავიაკომპანიას, იმდენი რეისი უნდა კონდეს ქართულ ავიაკომპანიასაც. Ეს ასი ძალაშია. Ეს წესი, იმიტომ ეს ხელშეკრულება არ შეცვლილა 93 წელს, რაც გაფორმდა, დღემდე ის არის ძალაში. Თუმცა სანქციების გამო როგორ უნდა შეცვლილ ეს ხელშეკრულება რუსეთმა სამხრივად სამჯერ დაარღვია. Ეს იყო 2006 წელი, 2008 წელი და ბოლოს 2019 წელი. Სამივე შემთხვევაში დაზარალდა საქართველოს სახელმწიფოებრივი ინტერესი, დაზარალდნენ ქართული ავიაკომპანიები, ქართული ტურისტული სექტორი, თუმცა არც ერთ შემთხვევაში რუსეთს პასუხი ამაზე არ უგია. Ესეც კი, რომ თავი დავანებოთ, ესე ვთქვათ, პოლიტიკურ პროცესებს, აი მხოლოდ ავიაციის თვალსაზრისით რო შევხედოთ, ამ შემთხვევაშიც კი უარი უნდა უთხრას ამ ფორმატით და ამ ხელშეკრულების გაგრძელებაზე საქართველოს მთავრობამ რუსეთს, იმიტომ რომ სამჯერ დაარღვია ეს ხელშეკრულება რუსეთმა და არც ერთ შემთხვევაში პასუხი არ უგია. თუმცა ჩვენ ასევე გამოწვევები გვაქვს არამხოლოდ ავიაციაში, არამედ პოლიტიკურ დონეზე, როცა ხედავთ, რომ ჯერ კიდევ პროცესი დაწყებული არ არის და ეკონომიკის სამინისტრო გამოდის და ანუ წინ უსწრებს მოვლენებს, შეიძლება ითქვას, და განცხადებას აკეთებს პოლიტიკურს, რომ დიახ, ისინი ანუ არიან თანახმა, რომ დაიწყოს პირდაპირი ფრენები და მაგალითისთვის მოყავთ თითქოს და ძალიან ზრუნავენ იმ საქართველოს მოქალაქეებზე, რომლებიც იმყოფებიან რუსეთის ტერიტორიაზე და რა თქმა უნდა, ჩვენ არ გვახსოვს ბოლო წლების განმავლობაში უამრავი ქვეყანა არის დაწყებული შეერთებული შტატებიდან, გაგრძელებული იტალიით, საბერძნეთით, სადაც უამრავი ქართველი ემიგრანტი ცხოვრობს და საქართველოს მთავრობა გამოსულიყო ინიციატივით და ეზრუნა იმაზე, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებთან პირდაპირი ფრენები ქონოდა, იმიტომ რომ უამრავი ემიგრანტი ცხოვრობს იქ, ან საბერძნეთთან, ან მაგალითად იტალიის ქალაქ ბარისთან, ხო? ეს არის მოჩვენებითი ფარისევლობა და საზოგადოება შეყავთ შეცდომაში, რომ თითქოს და ეხა ზრუნავენ საქართველოს მოქალაქეებს. ნახოთ, როგორ განვითარდება პროცესები, როგორც თქვენ გვითხარით, სამოქალაქო ავიაციის აგენტოში არის საზრთა სხვადასხვაობა, პოლემიკა და დისკუსია შიგნით, პროფესიონალები ეწინააღმდეგებიან ამას. თუმცა, ანუ ეს არის ძალიან დიდი ყურადღების და დაკვირვების ბუნებრივი და მედიასაც ძალიან დიდი, ესე ვთქვათ, როლი აქვს ამ შემთხვევაში, რომ დიდი გამადიდებელი შოშით უნდა აკვირდებოდეს. ეს იქნება ახლა თემა მომდევნო დღეებში და არა მხოლოდ მომდევნო დღეებში. ვასო ურუშაძე ანტიკორუფციული მოძრაობის წევრი იყო ჩვენთან ერთად სტუდიაში. Მადლობა, რომ უპასუხეთ ჩვენ შეკითხვებს. Ახლა რეკლამის დროა და რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით.